ეს კადრები აეროგადაღების კამერამ ქართულ სოფელ მეჯურის ხევთან გადაიღო. ვიდეო მასალაში კარგად ჩანს ოკუპანტების ჯგუფი, რომელიც საცხოვრებელ სახლებთან ახლოს გადაადგილდება და ტერიტორიას ზვერავს. რუსი ჯარისკაცებისთვის ბარიერი არც ქართული პოლიციაა, რომელიც დღეს ოკუპანტების თარეშს მშვიდად უყურებდა. ლამის მთელი დღე რუსი სამხედროები გამყოფი ხაზის იმ მონაკვეთზე დადიოდნენ, რომელიც უკვე მონიშნეს და უნდა მიიტაცონ. თეთრი ლენტები, გაზდებს, აგე ხევი ნაპირზე, აგე ის. ეგრე, როცა აგე ზეით იყო, 1 კილომეტრი ზეით. ქეთაც გამოდიან და მამა პაპური სათაფლაუები და ისა და ეკლესია არის სალოცავი, კიდე ჩემი იმითი აშენებულია 19 საუკუნის და ისეთი ხი გაყო. რუსმა ოკუპანტებმა მეჯურისხევის განაპირა ზოლში თეთრი ლენტებით უკვე მონიშნეს ადგილები, სადაც მავთუხლართების ღობე უნდა გააბან. ამ გეგმის სისრულეში მოყვანის შემდეგ სამი სახლი, სასაფლაოს ნაწილი, ეკლესია, საძოვრები და სახნავსათესი მიწები რუსი ჯარისკაცების კონტროლირებად ზონაში მოექცევა. სრულ სასოწარკვეთილებაში მყოფი ხალხი პრაქტიკულად ღია ცისქვეშ რჩება. მაგაცი რუკის მიხედვით ორი სახლი ყובה მაგათ ხარეს და მესამე ჩემი სახლი არის. მე აქედან წამსვლელია რა ვარ? არავის არაფერს არ დაუთმო. სოციალურად დაუცველმა ლალი ბესტავაშვილმა ბოლო თეთრები შეაგროვა. ცემენტი იყიდა აგურს, აგური დაადო და პატარა სახლი წამოაშენა. თუმცა ეს სახლი მონიშნული ტერიტორიის მიღმა ექცევა, რაც იმას ნიშნავს, რომ ქალმა საკუთარი ხელით ნაშენები ან უნდა დაანგრიოს, ან დათაპაპას მსგავსად ცხოვრება მავთუხლართებს მიღმა განაგრძოს. წვალებით, აი სულ ვაკეთებ, შრომობთ, მეწვალებით, ბაღები გავაშენეთ. ეს სახლიც ეგრე მიუმატეთ რაღაცა და ეხლაც აი ეგრე გეუბნებს და ვითხრეს რომ აჰა თქვენ სახთან საზღარი არიო. სად წავიდი? ამდენი წლები აქ დავბედით, ეხლა სად წავიდი? სახნავსათესი მიწების ნაწილს ოკუპანტები მიიერთებენ, ის რაც ქართული მხარის კონტროლირება ტერიტორიაზე დარჩება, დასამუშავებლად უარგისი ხდება. ოკუპანტების მონიშნებს თუ გაუყვებით, მავთუხლართებს მიღმარჩება სარწყავი არხი. აქ სულ გვალვაა, რაც იმას ნიშნავს, რომ მოსავალი გახმება და ხალხი სარჩო საბადებლის გარეშე დარჩება. რა უნდა ქნას ხალხმა? საძოვრები არ არის, თელეზაფული ან საქონელი სად უნდა წაიყვანონ? რით უნდა ირჩინოს ხალხმა თავი? არავინ არ არის, რაც გამკითხავი არ წამკითხავს. ან სარწყავი არ უნდა თან საძოვრები არ უნდათ. ნაკვეთები იქით მოყვა? მოყვა, მარ მოყვა. ხალხი შველას ითხოვს, თუმცა მშველელი არსად ჩანს. დღე ისე გავიდა, რომ მათთან ხელისუფლების არცერთი წარმომადგენელი არ მისულა. არ გამოჩენილა არც გორის მერი. არა და საფრთხე რეალურია. ბედის ანაბარა მიტოვებული ხალხი კი მამაპაპისეულის სახლკარის დატოვებას არაპირებს. თუმცა ამ გადაწყვეტილებით და იქ დარჩენით მათი ცხოვრება კიდევ უფრო გართულდება. როგორ არ არის ძიმე მდგომარე, რომ ნახირი ვერ გაურეკიათ და საქონელი ვერ იმას უკიდათ, უმწყებსია და ვერაფერი ვერანაირად ვერ გახვალ, ელემენტარად ბახში ვერ წახვალ. ერთადერთი ვინც დღეს ხალხსა და ოკუპანტების პირისპირ დგნენ, ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრები არიან. ისინი ვინც ქართული მიწის თითოეულ გოჩს ყოველდღე იცავენ, ამბობენ რომ ხელისუფლებამ საკუთარი უმოქმედობით ოკუპანტს კარი გაუხსნა და უთხრა: ასობით ჰექტარი მიწა შენი იყოსო. ჩვენ რეაგირებას სამწუხაროდ უკვე კვირეების განმავლობაში ვერ ხედავთ. ხელისუფლება კვლავ ტრაბახობს, რომ არის ერთადერთი მთავრობა, რომელსაც არ დაუკარგავს ტერიტორიების. 2012 წლის შემდეგ საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფლება მიზანმიმართულად გადასცემს მტერს მიწებს. როგორც ადგილობრივებმა თქვეს, დაახლოებით სიგრძე აქვს 2 კილომეტრი. მეჯურისხევის, კირბალის, ბერშუეთისა და კიდევ რამდენიმე სოფლის ტერიტორია ოკუპანტების ახალი გეგმის მიხედვით საოკუპაციო ხაზში გნიტყვება. ჯერჯერობით აქ ახლა მხოლოდ ნიშნულებს აკეთებენ, თუმცა ძალიან მალე მავთუხლართების სქელ ფენას გაავლებენ.